Basili, irveli, ბევრი თვალსაზრისით და ამაზე ჩვენ დავრწმუნდებით, ამაში ჩვენ დავრწმუნდებით, მოგვაგონებს იუსტინიანეს. მას არაერთხელ ის არაერთხელ შეუდარებიათ იუსტინიანესთვის და ბევრი რამით ნამდვილად გავს თავის სახელოვან წინამორბედს. ეხლა მოდის თუ არა ხელისუფლების სათავეში და თქვენ ადვილად შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, თუ რა აღელვებს მას პირველ რიგში. ჯერ ერთი ის, რომ იუსტინიანეს ბიძის მსგავსად, ანუ ორი საკითხი არის ბასილის ძირითადი საზრუნავი. ერთი ლეგიტიმაცია, ანუ როგორ მოახერხოს მან თავისი შთამომავლების და თავისი შვილებისთვის ტახტის უზრუნველყოფა, ანუ ეს არის მისი ნომერ პირველი საზრუნავი. და მეორე, რაც მის მოღვაწეობას ეტყობა, ეს არის ერთგვარი სინდისის ქენჯნა, ანუ ეს არის მისი პიროვნული შინაგანი დაპირისპირება, თუ გნებავთ ასეთი გამოთქმაც შეიძლება ვიხმაროთ, აი იმ ფაქტთან დაკავშირებით, რის საფუძველზეც ის ხელისუფლების სათავეში მოვიდა. ის, რომ ბასილმა ესე ვერაგულად მოკლა და სიცოცხლეს გამოასალმა თავისი მფარველი და ბიზანტიის წინა იმპერატორი, ეს თავისთავად ეხლა მარტივი ფაქტი და სახუმარო ფაქტი არ არის. მითუმეტეს შუა საუკუნეებში, მითუმეტეს ისეთი ადამიანისთვის, ვისაც როგორც ჩანს რაღაც რელიგიური გრძნობები მაინც აქვს, ხა რამდენად შეიძლება რელიგიური გრძნობები ჰქონდეს ესეთი საქციელის ჩამდენ ადამიანს, მაგრამ მაინც აღმოჩნდა, რომ ესეთ ადამიანს აქვს. ამიტომ ბასილის შემდეგ მოღვაწეობას ეტყობა ერთგვარი სინდისის ქენჯნაცი. აი ის, რაც იგრძნობა იუსტინიანეს მოღვაწეობის დროსაც, ის, რომ მას ხელისუფლების შენარჩუნება ასეთ ვირი დაუჯდა და ამან ამდენი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, ხო, 512 წელს ნიკას აჯანყების ჩახშობით, ასევე ბასილსაც აქვს, ასე ვთქვათ, მწარე განცდა იმასთან დაკავშირებით, თუ რა წარეთ და რა ცუდი მეთოდებით მოახერხა მან ტახტზე ასვლა. ეს იგრძნობა. ამიტომ როგორ ახერხებს, ასე ვთქვათ, აი ამ ორ ძირითადი საკითხის მოგვარებას. ეხლა რაც შეეხება ლეგიტიმაციას და ბასილის პირად ცხოვრებას, ბასილს ტახტზე ასვლამდე ჰყავდა პირველი ცოლი მარია, რომლისგანაც ჰყავდა ვაჟი კონსტანტინე. შემდეგ ტახტზე რომ ავიდა, მან ცოლად შეირთო თავისი წინა მორბედის, ანუ მიქაელ მესამის ხარჭა, ანუ საყვარელი. ანუ მიქაელ მესამის ხარჭა, ევდოკია ინგერინა, ანუ ძველი იმპერატორის ხარჭა, გახდა ახალი იმპერატორის ოფიციალური მეუღლე, ანუ იმპერატრიცა. ეხლა ვინაიდან ამ ახალი მეუღლისგან ბასილი პირველს მაშინვე ძალიან მოკლე ხანში შეეძინა ვაჟი სახელად ლეონი, თავიდანვე ჯერ კიდევ ბასილის მოღვაწეობის პერიოდში და თანამედროვე ისტორიოგრაფიაში გაჩნდა ეჭვი, მითქმა მოთქმა და ვარაუდები, თუ რეალურად ვისი შვილი იყო ეს ლეონი. ეხლა მოგეხსენებათ, მაშინ მეცნიერება არ იყო იმდენზე განვითარებულიო, დადგენილიყო ჩვილის მამობის საკითხი და აქედან გამომდინარე ის ეჭვი, რადგანაც ეს ქალი იყო წინა იმპერატორთანაც ჰქონდა მას ეროტიკული კავშირი და ახალ იმპერატორთანაც და ძალიან მოკლე ვადაში, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, მოევლინა ლეონი მიქაელის გარდაცვალების შემდეგ ამ ქვეყანას. სერიოზული მითქმა მოთქმა და ეჭვები ის, რომ ლეონი რეალურად ხომ არ იყო მიქაელის შვილი და არა ბასილის, ეს მაშინაც არსებობდა ისტორიოგრა, ანუ ისტორიულ წყაროებში და თხზულებებში არის არაპირდაპირი მინიშნებები ამის შესახებ და დღესაც, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ მონოგრაფიას შეხვდებით და გადააწყდებით, რომ
რეალურად მისი შვილი იყო ნერო. აი, არ ვიცი ახლა ამის ბრალი, არ ვიცი თვითონ ბასილსაც ჰქონდა ეს ეჭვები თუ რა მოხდა. ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ ბასილსა და ლეონს შორის მაინც და მაინც ტკბილი და მამაშვილური ურთიერთობა განწყობა არსებობდა მათ შორის. ძალიან რთული დამოკიდებულება შეინიშნებოდა და ძალიან ანტაგონისტური და ძალიან არაკეთილი განწყობილი იყო ბასილის დამოკიდებულება ლეონისადმი. განსხვავებით თავისუფლი ვაჟისადმი, კონსტანტინესადმი, აი თუ ვინმე უყვარდა ამ ქვეყანაზე ბასილი პირველს, ეს იყო კონსტანტინე, თავისი უფროსი ძე. კონსტანტინესადმი, აი მას კონტიც როგორ დამოკიდებულება ჰქონდა, კონსტანტინე იყო მისი იმედი როგორც იმპერატორის და მისი საამაყო შვილი როგორც მამის. კონსტანტინე ბასილისთვის იყო ყველაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ბასილს კონსტანტინეს გარდა ჰყავდა 7 შვილი. ბასილს ჰყავდა 4 ძე და 4 ასული, მაგრამ პირველი კონსტანტინე იყო პირველი მეუღლისგან, როგორც აღნიშნე. შემდეგ ლეონი, ლეონთან დაკავშირებით ეს მოთხოვნა არსებობდა. ლეონის შემდეგ მას შეძინა ალექსანდრე და ალექსანდრეს გარდა ბასილს ჰყავდა კიდევ ერთი ძე სტეფანე, რომელზედაც ვისაუბრებთ ლეონ მეექვსე ძენის მოღვაწეობის დროს. და აი ამათ გარდა ბასილს ჰყავდა კიდევ 4 ქალი. და ის რომ ბასილი, აი მთელი თავისი შეგნებით ზრუნავს ტახტის მომავალზე, გამოიხატება იმით, რომ 4-ვე ქალი მან გამოამწყდია მონასტერში, ანუ თავისი 4-ვე ქალიშვილი გოგონა აიძულა, რომ მონაზვნებად აღკვეცილიყვნა. და რატომ? ისეთ, იმიტომ, რომ თავის ტახტის მემკვიდრეებს, ვაჟებს შესაძლო მეტოქეები რომ არ ყოლოდა სიძეების სახით, ანუ ეს გოგონები რომ ერთში დარჩენილიყო, ნებრივია რომ ისინი გათხოვდებოდნენ და შემდეგ მათ მეუღლეებს რაღაც ამბიცია და რაღაცა გეგმები რომ არ ქონოდა ტახტთან დაკავშირებით და ამით ტახტის ერთპიროვნულ მმართველს რომ არ შექმნოდა პრობლემა, აი ამიტომ ბასილმა არც მეტი არც ნაკლები, აი ეს რაც შეიძლება ეს დაძაბული სიტუაციის ალბათობა რომ მოეხსნა, აი ეს 4 ქალი გამოკეტა მონასტერში. და ტახტზე ავიდა თუ არა თავისი უფროსი შვილი კონსტანტინე აკურთხა თანამმართველად. და ის რომ ის ასე ვთქვათ, მთელი თავისი ძალებით ზრუნავს თავისი შთამომავლობის ლეგიტიმაციაზე, გამოიხატება იმითაც, ლეონის დადებისთანავე ძალიან მალე ლეონიც აკურთხა თანამმართველად. და აი ამით ის საკითხი, რასაც ქვია შემდეგ ტახტის მომავალი, ერთგვარად მოაგვარა. მაგრამ რა მოხდა შემდეგ? 879 წელს ერთ-ერთი ლაშქრობის დროს დაიღუპა მისი ახალგაზრდა ვაჟი კონსტანტინე. ეხლა თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ თუ რას ნიშნავდა ეს ბასილისთვის. ძალიან ძიმე დარტყმა იყო ეს მისთვის. ბასილი იმ სულიერი მწუხარებისგან და იმ დეპრესიისგან, რაც მასში გამოიწვია კონსტანტინეს სიკვდილმა, ის ვერასოდეს ვერ გამოვიდა აი ამ ძიმე გომსულიერი მდგომარეობიდან. მან ვერასოდეს ვერ მოახერხა, რომ აი ამ ფაქტის მაღლა დამდგარიყო, შეიძლება ასე ითქვას. და იცით რა იყო ყველაზე მთავარი? რომ კონსტანტინეს, ანუ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს იყო ალბათ ერთადერთი ადამიანი, რომელიც ბასილს უყვარდა. კონსტანტინეს აი ამ უდრო სიკვდილით, განგებისგან, ღმერთისგან თუნება ფასე თქვას, ბასილს ერთგვარი მინიშნება და თუნებოთ ერთგვარი მესიჯი მიეწოდა, თუ შეიძლება ასე თქოს, ძალიან უხეში გამოთქმა, რომ ის საქციელი, რაც მან ჩაიდინა 867 წელს იმპერატორის უკვლელობის გულისხმობ, განგებას არ დავიწყნია. და არათუ არ დავიწყნია, არამედ ყველაზე საშინელი შურისძიება მოუვლინა მას აი ამ ვერაგული საქციელისთვის. ამიტომ ეს მისთვის იყო ძალიან მტკივნეული, როგორც ჩანს, და მან ვერასოდეს ვერ გადაიტანა კონსტანტინეს
სიკვდილით. კონსტანტინე გარდაიცვალა თუ არა იმავე წელს ბასილმა თანა მმართველად აკურთხა თავის მესამე ძე ალექსანდრე. და ალბათ სტეფანესაც აკურთხებდა ის, მაგრამ სტეფანეს ამ დროს უკვე საეკლესიო, ასე ვთქვათ, მოღვაწეობა აქვს არჩეული და ის საეკლესიო დასის წარმომადგენელია, მას საერო ხელისუფლება არ აინტერესებს. ამიტომ აი ბასილის 4 ვაჟიდან დარჩენილი 3 ვაჟი უკაცრავად ბასილის 4 ვაჟიდან დარჩენილია 3 ვაჟი და აი ამ 3 ვაჟიდან ბასილი თანა იმპერატორად, ანუ თანა მოსავლეთ ლეონი ყავს მანამდე კარგად ხმთაზე ნაკურთხებ მას და აკურთხებს აიყო უკვე ალექსანდრეს, რომ ის აი მხრივ იყოს სრულიად დამშვიდებული. ეხლა რაც შეეხება იუსტინიანესთან ნათესაობას,